ეს არის ჩემი ისტორია. ისტორია, რომელიც მთელი ცხოვრება მაწამებს. 5 წლის ვიყავი. დედა გარდაიცვალა. დავრჩით 3 ობოლი, 3 ძმები. მამის ანაბარა. მამა გვზრდიდა მეზობლების დახმარებით. თან მუშაობდა. სიღარიბეში ვიზრდებოდით. ტანსაცმელს ერთმანეთს უზიარებდით. დახეული, დაგლეჯილი, ბინძური ტანსაცმელით დავდიოდით სკოლაში. მამა დაღლილი, ხონე მიხდილი, მაინც გვპირდებოდა, რომ ამ თვის ხელფასზე შარლებს გიყიდით. შემდეგ ფეხსაცმელებს. ველოდებოდით იმ ხელფასს, თითქოს იმ ფულით ჩვენთვის სიცოცხლეს ყიდულობდა. როცა მიიღო ხელფასი, 2 შარვალზე ძლივს ეყო. მე და შუათანაძმას გვიყიდა შარვლები. ნიკოს, ჩვენს პატარას ვეღარ უყიდა. მხოლოდ თვალებში ჩახედვა ეყოფოდა ადამიანს, რომ ენახა, როგორ ეტკინა ეს. მაგრამ არაფერი უთქვამს. მხოლოდ მამის სიტყვა ჩაიხვია გულში. მომდევნოზე შენ გიყიდი შვილო, უთხრა მამამ. ერთ დღეს ნიკო დაბადების დღეზე დაპატიჟეს. შარვალი უნდოდა. მოვიდა ჩემთან, თვალებში შემხედა იმედით. ძმაო, მათხოვე რა შენი შარვალი, გთხოვ. არ ვათხოვე, ცივად უარი ვუთხარი. არა. თან დავცინე. წადი ნიკო, ეს შენი არაა. ვხედავდი როგორ აეწვა სახე, მაგრამ თავი გავატრიალე. მეორე დღეს სკოლაში ვიყავი. უცნაურად ჩამიხმეს დირექტორის კაბინეტში. დირექტორმა მითხრა, სასწრაფოდ სახლში უნდა წახვიდეო. გული გამისკდა. სახლს რომ მიუახლოვდი, მამის ხრიალი მესმოდა. ხვალ ბაზარში უნდა წამეყვანე, შენთვის შარვალი უნდა მეყიდა. ახლა კი მიწაში უნდა ჩაგაცვა ის შარვალი. ნიკო, ჩემი პატარა ძმა, ტრაქტორი დაეჯახა სახლის წინ და იქვე დაიღუპა. მისი ცრემლები, მისი თვალები, მისი ჩუმად ატკიებული გული. მე დავასრულე, მე მოვპარე იმ ბავშვს, ღირსება. საკუთარ თავს ვადანაშაულებ, რა მოხდებოდა, მეთხოვებინა შარვალი. მას შემდეგ დღე არ გათენებულა ჩემთვის. მაშინ მოვკვდი ნიკოსთან ერთად. დღემდე ერთი კითხვა მღრნის. თუ უბრალოდ შარვალი მათხოვე, რატომ ვერ გათხოვე? სიცოცხლეში დააფასეთ, სიცოცხლეში გიყვარდეთ. წამია წუთი სოფელი, არავინ არ ვიცით, ხვალ რა დაგვემართება.